პირველი არხი ტელესკოლა, გაეროს ბავშთა ფონდი და განათლების კოალიცია წარმოგიდგენთ. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა რჩევები მშობლებს, საუბრობთ ბავშვებისთვის და მშობლებისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის მშობლების მხარდაჭერა და ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ნინო მარკველაშვილი, კაიკონას თანადამფუძნებელი, ნეიროფსიქოლოგი. ნინოსთან ერთად ვეცდებით, რომ მოკლედ განმარტოთ, როგორ ვთქვათ, მშობლებს ხარ, როგორ უნდა დაუჭიროთ, თან რაღაცა სპეციალური გზებით და ამაზეც ვისაუბრებთ, მაგრამ ჩვენთან ერთად ასევე გადაცემაში არიან ლუკა და ნიტა პრაქტიკული რჩევებით და ლუკაი, მოკლედ რო გითხრათ, მაქსი ურცეში თქვენ რას გააკეთებთ და რატომ არის თქვათ ეგ ნაწილიც მნიშვნელოვანი? ნიტ, ჩვენ თვარი თქვი რას ვაკეთებთ და მე ვიტყვი რატო არის კარგი ამის კეთება. ხელის სათამაშო კალათბურთს. აჰა, ჩვენ ვაკეთებთ ხელის კოორდინაციის სავარჯიშოს. ძალიან მარტივი მასალით, მუყავს ერთჯერადი ჭიქით, ძაფით და პენოპლასტის ან რამე ალტერნატიული მასალის ბურთით. რომელიც ფიქრობთ, რომ ძალიან დაეხმარება? სტაფილოსფერი და შავი ფერები თუნდა გავაფერადებთ. აჰა, გავაფერადებთ, მართალია, ეგ გამომრჩა ფლომასტერი. და ესენიც. დიახ. და ასევე, აი, რო ვთქვათ, ლუკა, ვთქვათ, მშობლებისთვის რატო უნდა იყოს ეს საინტერესო, აი, რა უნარების განვითარების უწყობს მაგალითად ეს ხელს? გარდა იმისა, რომ ვთქვათ, კალათბურთი მე ძალიან მიყვარს და დიდი ინტერესით დავაკვირდები, რას გააკეთებთ, მაგრამ გარდა ამისა, ეს სათამაშო ძალიან პირველ რიგში ძალიან კარგი არის მოტორული უნარების განვითარებისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თავისთავად. ასევე სათამაშოა, თამაშია, გართობა არის, ასევე რაც ძალიან მთავარია. და ბევრი სახალისო დატვირთვა შეგიძლიათ მისცეთ. კიდე რასაც შევეცდებით გაჩვენოთ დღეს მე და ნიტა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. თქვენ შეგიძლიათ დაიწყოთ და ჩვენ ვთქვათ, ჩვენს ნაწილს გავაგრძელებთ და პერიოდულად, რა თქმა უნდა, დაგიბრუნდებით. ძალიან კარგი. ნინო, გადავიდეთ მოკლედ ჩვენს ნაწილზე. ესე გადაცემის სრული სათაური არის მშობლების მხარდაჭერა, თვითთანაგრძნობის გზით, ხო? და სანამ ვთქვათ, აღხსნით რას ნიშნავს ეს, დაიწყოთ, მოდი აი გადაწვის თემით, ხო, რომ აი რატომ ხდება, რომ მშობლები ძალიან ხშირად არიან მოწყვლადები, ასე ვთქვათ, გადაწვისადმი, ხო, რომ გადაწვის ზღვარზე, ასე ვთქვათ, არიან. ეს რო განგვიმარტო მოკლედ და მე გადავიდეთ სხვა თემებზე. ხა, ზოგადად ადამიანების უმეტესობა ცხოვრების რაღაც შუა პერიოდში ხდებით მზრუნველები. ხა, ზოგი შეიძლება პროფესიული კუთხით გახდეს მზრუნველი, ექიმი, მასწავლებელი, ასე ექთანი და სხვა პროფესიის მქონე ადამიანები. ზოგი კი უკვე პირად ცხოვრებაში ხდებით, ვზრუნავთ ჩვენ შვილებზე, ვზრუნავთ, ასე პარტნიორზე, შეიძლება ასაკოვან მშობლებზე და ასე შემდეგ. ეს პროცესი, ზრუნვის პროცესი, რა თქმა უნდა, გულისხმობს, რომ უამრავი ფაქტორი შემოდის ამ ყველაფერში, ხო, რომ თქვათ, სად ცხოვრობთ, რამდენი რესურსი გვაქვს, ხო, როგორი მხარდაჭერა გვაქვს, მაგრამ ამასთან ერთად რასაც ძალიან მინდა რომ ხაზი გავსვა, არის ის, რომ ესაც ჩვენი ზრუნვის სუბიექტები, ხო, ის ადამიანები, ჩვენი შვილები იტანჯებიან, ხო, გარკვეულ ტკივილს განიცდიან, ემოციურ ტკივილს. ეს ჩვენთვის, როგორც მშობლებისთვის, როგორც ზრუნველებისთვის არის ასევე მტკივნეული. ანუ ჩვენ იმიტომ რომ ვზრუნავთ ადამიანებზე და იმიტომ რომ ჩვენთვის ადამიანებისთვის უმნიშვნელოვანესი არის რომ ერთმანეთი ვიგრძნოთ, რომ გადავრჩეთ როგორც სახეობა, ხა, ჩვენ ვრეზონირებთ ერთმანეთის ემოციებს. და როდესაც ადამიანი ჩვენთვის მნიშვნელოვანი ადამიანი, ჩვენთვის საყვარელი ადამიანი განიცდის ტკივილს, ფიზიკური ტკივილი იქნება, ბავშვი წაიქცა, რაღაცა მოუვიდა, თუ ემოციური ტკივილი იქნება, ჩვენ ამას პირდაპირ ჩვენი თავის ტვინში ზუსტად ასევე ინთება ტკივილის ცენტრები, ხო? ანუ შენ განიცდი ტკივილს, შენ რომელიც ჩემი შვილი ხარ და ამავე დროს ჩემ თავის ტვინშიც ზუსტად იგივენაირად განვიცდი მეც ტკივილს. ანუ ინთება, აქტიური ხდება და შესაბამისად ეს მზრუნველისთვის, მშობლისთვის არ არის ეს მარტივი, რომ მე დავიტიო ჩემი შვილის ტკივილი. ამიტომ იმ წამსვე ჩემი გონება ცდილობს, რომ ჩართოს და გააქტიუროს სხვადასხვა პროცესები. ჩვენი გული ჩქარდება, ჩვენი სუნთქვა ხშირდება, ვიღაცის პირიქით ნელდება.
ხდება, ხო? ვიმუხტებით, ეს შეიძლება იყოს ბრაზის გამოხატვა, ხო? და მთელი ენერგია წავიდეს, არ ვიცი, ყბებში და ვიწყებ ყვირილს, რომ როგორ არ ვიცი, გადავარჩინოთ ჩვენი შვილები. შეიძლება პირიქით ეს იყოს შიშის განცდა, ხო? და ამიტომ ამ ყველაფრის ერთად გადახარშვა და დატევა ჩვენ სხეულში, ჩვენ ვცდილობთ, რომ თავი ავარიდოთ ამ ყველაფერს. ჩვენ ვცდილობთ, რომ როგორმე აი ეს ტკივილი სწრაფად დავასრულოთ. ეს ყველაფერი არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ სუსტი ადამიანები. პირიქით ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს უნარი, რომ ვიზრუნოთ სხვებზე. ჩვენ ვართ მგრძნობიარეები. ეს არის ძალიან მაგარი რამა. რამ ზუსტად. თუმცა თუ ჩვენი ორგანიზმი, თუ ჩვენი თავის ტვინი და სხეული ქრონიკულად ჩართული არის, ქრონიკულად აგზნებული და დაძაბულია, რომ რა გავაკეთო, როგორ დავეხმარო. პლუს ამას ემატება რა, რომ როგორც კი რაღაცა მომენტი ვთქვათ დასრულდება, ხო, ვიზრუნეთ ჩვენ შვილზე, ვთქვათ ავატარის. ვაჭამეთ, მოუარეთ, გამოუცვალეთ, დავაძინეთ, ხო? თითქოს დამთავრდა ეს პროცესი და მე შეგვიძლია რომ ჩვენმა ორგანიზმმა დაისვენოს. მაგრამ ადამიანები ეს არის ძალიან ესეთი რა ქვია, საინტერესო. ადამიანები აქ არ ვამთავრებთ ამ ყველაფერს. ჩვენ ვიწყებთ ისო ფიქრს. ნეტა ესე გამეკეთებინა. რატომ მოხდა ეს? რატომ ითხრა ჩემმა შულმა ეს რაღაცა? ხვალ ესე ესე რომ გავაკეთო, ნუ ჩვენი გონება არისვენებს, ვაგრძელებთ ამ ფიქრებს, შესაბამისად, რადგან ფიქრი გრძელდება, ჩვენი გული, ჩვენი სხვა ორგანოები ამბობენ, რომ ვაი, ეს პრობლემა არ დასრულებულა. ამიტომ მთელი ორგანიზმი ისევ გადადის სამუშაო რეჟიმში. ზუსტად, სამუშაო რეჟიმში და ჩვენ ძალიან ბევრ ენერგიას ხარჯავთ ამ დროს. ნაცვლად იმისა, რომ მოხდეს ენერგიის აღდგენა, რომ მეორე დღეს შემართებით, რაღაც სიმშვიდით, უფრო მეტი კრეატიულობით, სტრატეგიულობით, თქვათ, გვერდში დაუდგეთ იმ ადამიანს, ვისაც უზრუნავთ. და ეს ყველაფერი, მოკლედ ამ ყველაფერს იმდენად ვიფიტებით ენერგიის თვალსაზრისით, რომ ახდენს გადაწვას, ხვდებით უფრო გაღიზიანებულები, უფრო ადვილად ვჩხუბობთ, ხო, შეიძლება საერთოდ თავს ვარიდებთ მე უკვე ადამიანებთან ურთიერთობას, ვიჭრს ჩაძინება მაგალითად, ხო, ან სხვადასხვა ფიქრები ისევ ბომბავს, ასე რომ ვთქვათ, და რთული არის აი ამ წრიდან გამოსვლა და ეს ყველაფერი მიუთითებს გადაწვაზე. კი ბატონო. ანუ ამ გადაწვის დროს, ეხლა იგივე შენ საუბრიდან როგორც მივხვდი, შეიძლება რომ რაღაცა ჩვენ თავის დავკარგოთ, რაღაცა ან არასტრო სტრატეგიებს მივმართოთ, ხო? ანუ ერთია რომ ვთქვათ, როგორ შეიძლება რომ ვთქვათ ამ პროცესში რაღაც სწორად მართოთ ეს პროცესი და მეორე არის რომ რა არის სწორი გზა, ან სწორი გზები ენერგიის აღდგენისთვის, ხო? თან ისე რომ ვთქვათ ეს საკუთარი თავი ასე ვთქვათ შევინარჩუნოთ. აი ამაზეც რომ ვთქვათ ორი სიტყვა. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ტკივილი გავაქროთ, გადავრჩეთ და ასე შემდეგ. უბრალოდ ვიტყვი, უფრო სასარგებლო გზა რა შეიძლება იყოს, რომელიც მოგვეხმარება, რომ ენერგია აღვადგინოთ. იცი, საიდან დავიწყებ? თვითფრინავში რომ ამბობენ, ხო, რომ პირველი თუ რაიმე მოხდა, ჟანგბადის ნიღაბს ვიკეთებთ ჩვენ უფროსები და მხოლოდ ამის შემდეგ უკეთებთ ჩვენ შვილებს, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ ჩვენ დაცლილები ვართ, ხო, თუ ჩემი ბატარია, ხშირად ვამბობ ხოლმე ამას, დამჯდარია, ჩემთვის რთული იქნება, რომ ჩემ შვილს გვერდში დაუდგე, ჩემ შვილს დავეხმარო, რომ როდესაც ის განიცდის ტკივილს, მისი ტკივილი დავიტიო. არა ის რომ შევცვალო, არა ის რომ იმწამს რჩევები მივცე, არამედ იმ მომენტში ვაგრძნობინო, რომ ის მარტო არ არის, რომ ესეთი რაღაცები ხდება. ხო? და აუცილებლად, რა ვიცი, ყველაფერი კარგად იქნება. ხო? აი ეს პროცესი რო გავერთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირველი ჩვენ შევამჩნიოთ. ხო, ეს არის, რომ მე არ დავკარგო კავშირი ჩემს საკუთარ თავთან, რომ მე ვიგრძნო რა ხდება ჩემში. ის რომ ვეღარ ვიძინებ. ის რომ მუდმივად ფიქრში ვარ გაჭედლო, რომ რა გავაკეთო. ესე თუ არ მოხდება, ესე მოხდება, ხო? ან ფიქრი რო გვაქვს ხოლმე, ან უფრო მეტი უნდა გავაკეთო, რატო არ ვაკეთებ ამას? ჩემი ბრალია საკუთარი თავის დანაშაულებს და ასე შემდეგ. ეს არის სიგნალი, რომელიც გვეუბნება ჩვენ მშობლებს, რომ ჰეი, ნინო, შენი ბატარია დაჭდა, დაგვეხმარე. ხო, დაგვეხმარე, რომ დაგვტენო, ასე რომ თქვა, ხო? ანუ ის კი არა, რომ რატო ვფიქრობ ეხა ამაზე და მე კიდე ნერვები მომეშალოს, მე ამაზე და ფრუსტრირებული გავხდე, რომ რას ვაკეთებ და კიდე ამეებზე მეფიქრება. არა, რომ ის რომ უი, ჩემი სხეული ესე მელაპარაკება მე, რომ რაღაც უნდა გავაკეთო ჩემი თავისთვის ეხლა. ამ მომენტში,
რა მომეხმარება. Იმიტომ რომ ხშირად რჩევებს, რასაც ვეუბნებით ხოლმე და ეუბნებიან მშობლებს, არის ხოლმე რომ ერთი რომ საზღვრები დააწესონ, ხო, რაღაცა რომ შენ და მე, თუმცა ეს საზღვრები, ამ საზღვრების დაწესება შეიძლება ხშირად შეცვალოს ხარისხი ურთიერთობის, უფრო დაგვაშოროს ადამიანებსგან რთულია ბალანსის დაცვა. მეორე არის რომ მაგალითად ვიზრუნოთ საკუთარ თავზე, ხო? ივარჯიშეთ, წადით და დაისვენეთ და ასე შემდეგ. ხო, ეს ძალიან რთულია. აი თვითთანაგრძნობა არის ის ერთ-ერთი ძალიან მაგარი ხერხი, რომელიც გვეხმარება, რომ იმ მომენტში, ზრუნვის მომენტში, იმ რთულ მომენტში, როცა ხვდები, რომ უკვე აღარ შეგილია, ხო? იმ მომენტში, როცა ბავშვი ტირის და არ ჩერდება, მაშინ რა გავაკეთო? როგორ დავეხმარო ჩემს ნერვულ სისტემას, რომ დამშვიდდეს იმისთვის, რომ მე შვიდად, შემდეგ შევძლო ჩემი საუკეთესო, ამოვიტანო და დავეხმარო ჩემთვის საყვარელ ადამიანს, ხო? სანამ აი ამ თვითთანაგრძნობის ნაწილზე გადავალთ, მოდი აი ლუკას და ნიტას ვკითხოთ, რა პროცესში არიან, სადვართ რა ხდება, რომ მოგვიყვეთ და ჩვენ ახლა ვამთავრებთ დეკორატიულ ნაწილს, სადაც გაფერადებები და ფერებით თამაშს ვამთავრებთ. მე როგორ თვითონ სათამაშოთი თამაშზეც გადავალთ და ვარდისფერი გიყვარს. რო გითხრა თქვა მარტივია, რთულია, ნიტა შენც რო შენ ეს დაესაუბრო შეგიძლია. ხო არ გიძნელდება ეს პროცესი? რთული არაა ძალიან. არ არის სახალისოა თუ არ არის სახალისო? სახალისოა. სახალისო. იმედია კალათბურთი შენც გიყვარს. მე ძალიან გიყვარს კალათბურთი და გიყვარს კალათბურთი. დაგელოდებით და შემდეგ შეგვიძლია რომ მოკლედ ერთად ვითამაშოთ. გადაცემის დროსაც და გადაცემის შემდეგ. კი ბატონო. მანამდე ჩვენ ნინო შეგვიძლია რომ მოკლედ აი ამ თვითთანაგრძნობის ნაწილზე გადავიდეს, რაღაც საინტერესო ტერმინი არის თავის მხრივ და შეიძლება ბევრი რაღაცა მოვიაზროთ ამაში და აი რა იგულისხმება როგითხრა ესე იგი თანაგრძნობა რას ნიშნავს? თანაგრძნობა ნიშნავს, როდესაც სხვა ადამიანებს უთანაგრძნობთ ჩვენ, ხო? ეს ნიშნავს, რომ მე ვხედავ, რომ ეს ადამიანი ტანჯება, ტანჯვაში არ იგულისხმება რაღაც ეს დიდი ცხოვრებისეული მოვლენები, ხო, გარდაცვალება, ან არ ვიცი, თო ესეც სხვა რა, ტანჯვაში იგულისხმება ნებისმიერი ემოციური, ასე ვთქვათ, წვალება, ხო, როდესაც ადამიანი წვალ. ძალიან ძიმე ტერმინია ისე რა. ხა. ყოველ შემთხვევაში ესე დამკვიდრებულია. მაგრამ ჩვენ და შევამჩნიოთ, ხო, რას ნიშნავს თანაგრძნობა, რომ მე პირველ რიგში ვამჩნევ, რომ ეს ადამიანი იტანჯება. ხო, აი ტანჯვაზე ვარ. ეს ადამიანი წვალს. და მეორე მე მიჩნდება სურვილი, რომ მე ამ ადამიანს შეუმსუბუქო ეს ტანჯვა. საკუთარი თავის მიერ თანაგრძნობა, თვითთანაგრძნობა არის ზუსტად იგივე, ოღონდ ფოკუსი არის შემოტრებული ჩემსკენ. რომ პირველ რიგში მე უნდა შევამჩნიო, რომ ჰეი, დაღლილი ვარ, რომ ეხა მე ვწვალობ, რომ ეს რთულია, ზრუნვა სხვა ადამიანზე, ხო? და შემდეგ გამიჩნდა სურვილი, რომ ისეთივე სიკეთით და სიყვარულით მოვეპყრო საკუთარ თავს, როგორც მაგალითად მოვეპყრობოდი ჩემთვის ძვირფას ადამიანს. ეს ხშირად გავიწყდება ხოლმე და ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ზუსტად მაგით მშობლებს გონიათ, რომ აი საკმარის არაკეთებენ, რომ ყველაფერი უნდა გასცენდა, სირცხვილიც კია, თუ საკუთარ თავს ოდნავ რაღაცა დროს დაუთმობთ, ხო? და მიუხედავად იმისა, რომ ნამდვილად ყველანი სუპერ გმირები ვართ, ხო? ჩვენ გვაქვს ჩვენი საზღვრები, ხო? ლიმიტი, ბატარეა გვიჭდება ხოლმე და ეს უნდა გავიაზროთ. ორ რაღაცა შემოგთავაზოთ. ანუ ერთი არის, რომ იმ მომენტში, როდესაც ვსრუნავ და უცბად ხვდები, რომ ისე არ გამოდის, როგორც მე მინდა, ხა, როგორც დაგეგმილი მქონდა. ზრუნვის პროცესში მე ვიწყებ ამ ფოკუსის საკუთარ თავისკენ შემოტრიალებას და ცოტა ხანი საკუთარ თავთან ვრჩები. სამი კომპონენტია. ერთი, რომ შევამჩნიო, რომ ეხლა რთული მომენტია ჩემთვის. ეს ვახიარ. მეორე ეს არის, რომ გავაცნობიერო, რომ მე მარტო არ ვარ ესეთ მდგომარეობაში. რომ ყველა მშობელს გამოუცდია ესეთი რა, თუ არ გამოუცდია, აუცილებლად გამოცდია. და მესამე ეს არის უკვე, რომ რა მჭირდება ეხა მე. აი რა ამ მომენტში, ნახე, არ ვსაუბრობ, რომ აი მომავალში ხვალიდან და აი ეხლა, აი ამ წამს. აი ეხა რა მჭირდება. და თუ ოდნავ დაველოდებით, არ არის უფრო ისე ვიფიქროთ, ნახე, სხეულს უბრუნდები და თუ ოდნავ მივცემთ საშუალებას, რომ აი გავჩუმდეთ. და იქ ბავშვი შეიძლება ტირის, შეიძლება საშინელ რაღაცებს გვეუბნება, რომ გამიკეთეს, მომეხმარე. აი ამ მომენტში რომ რა მჭირდება და შეიძლება იყოს რომ ამოხნეშ. აი უბრალოდ აი ეს მჭირდებოდეს. შეიძლება ამ მომენტში მჭირდება რომ შევეხო ჩემს საკუთარ თავს. შეიძლება მჭირდება რომ წყალი დავლო და უნდა გავიდე ოთახიდან. ოკეი. აი ეს არის საკუთარი თავის მიერ თანაგრძნობა, რომ შენ ღირებული ხარ და შენ მნიშვნელოვანი ხარ. არა მარტო იმიტომ რომ ერთი რომ შენ დამშვიდე და შენი კვატ პატარი არ დასო, არამედ შენი შვილისთვის.
იმიტომ შენი ბატარეა თუ დატენილია, შენ თუ ყარათ გახარ, ეს ყველაფერი გადადის ავტომატურად ჩვენ შვილებსაც. ხა? ერთი ეს არის. მეორე არის, რომ შეგვიძლია ესეთ რაღაც გავაკეთოთ. იმ მომენტში ხშირად არის, რომ მართლა ვერ ვცვლით. იტანჯება ჩვენი შვილი. განსაკუთრებით, როდესაც ავადდა, როდესაც შეზღუდული შეზღუდულს ქონენ ბავშვს უვლიან მშობლები 24 საათის განმავლობაში, ხო? აი ამ მომენტში შეგვიძლია რომ შევისუნთქოთ და ამ შესუნთქვის პროცესში წარმოვიდგინოთ, როგორ ვიღებთ სიკეთეს, სიმშვიდეს, სიყვარულს. შეიძლება რაღაცა უბრალოდ ხატი იყოს, რაღაც სიმბოლო იყოს, რა, რაღაცა ფერი, რაც შენ გიყვარს, ან რაღაც ფრაზა, რაც ყოველთვის გინდა რომ გაგეგო, რომ სხვას ეთქვა და ეხა შენეუბნები შენთვის. და შეიძლება ესე გავაკეთოთ, რა, ერთი სუნთქვა მე, ხო, და ამ დროს შევისუნთქო, ოკეი, სიმშვიდე მე. აღარ ჩუმად ვარ, ჩემთვის ვაკეთებ და კი ბატონო. ამოსუნთქვისას სიმშვიდე შენ, ჩემ შულს უგზავნი. ვერაფერს ვაკეთებ, ვერაფერს ვცვლი, მაგრამ ეს მეხმარება მე, რომ აი ამ მომენტში მე არ დავკარგო ჩემი თავი. რომ ამ მომენტში შევძლო მყარად დადგომა და მიწება, რომ მე რაღაც მომენტის მე ისევ ახლიდან მიუბრუნდა. და ჯადოსნობა ზუსტად ეს არის, რომ ჩვენ თუ მშვიდდებით, ხა, აი თუ გააკეთებთ ექსპერიმენტი ჩაატარეთ, ნახავთ ძალიან მალე ჩვენი შულიც თავისით ცოტათი ხმას უწევს, ცოტა სხვანაირად გიყურებს. და მესამე რასაც ვიტყვი არის კიდევ ეს, რაღაც პატარა ფრაზებს ვიტყვი, რომელიც კარგი იქნება თუ გამომეორებთ ხოლმე ჩვენ საკუთარი თავისთვის. ერთი, ჩვენ ყველანი ჩვენ ცხოვრების გზას გავდივართ. ყველას ჩვენ ჩვენი ცხოვრების გზა გვაქვს. რომ ჩვენ არ ვართ მიზეზი ამ ადამიანის ტანჯვის. და ასევე არც ჩვენს ძალებში არის ბოლომდე, რომ ეს ტანჯვა გავაქროთ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გვინდა, რომ ესე მოხდეს. კი ბატონო. რთული არის ამის ატანა და მაინც ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რაც ჩვენ შეგვიძლია. კი ბატონო, ან საკუთარ თავზე ზრუნვა მოკლედ კარგი საშუალება არის, ასე ვთქვათ, თუმცა ალბათ ხო, როგორც თქვი, სხვადასხვა სტრატეგიები არსებობს. ეს თუნქვითი ვარჯიშებიც ვთქვათ, ერთ-ერთი კარგი საშუალება არის. ხო, მე მაინც ეს ტანჯვა ცოტა ყურში კი მხდებოდა, ხო? შეგიძლია შეცვალოს ის რაღაცა, კივილი, სტრესი, წუხილი, კი, მე და არ გხდებოდეს. მე გონია ლუკამ და ნიტამ ამასობაში რაღაცა აბა დაასრულეთ და ნიტა ცდილობს, რომ აი ეს ბურთი, რომელიც მომული არის აი ამ ჭიქაზე, ხელის ზუსტი მოძრაობით და ძალის სწორი კონცენტრაციით მოასავსოს ჭიქაში. აჰა. დაშიც ახლა ვარჯიშობს და სხვათა შორის ძალიან გაუმჯობესა. ლუკა, ისიც როგორ აი ძალიან მოკლედ. ვა, როგორ ჩა. როგორ კეთდება ახლა ეგ სათამაშო, როგორ ვითხრათ ეგეთ? ძალიან მარტივად. ჩვენი დღევანდელი სათამაშოს დამზადება არის უმარტივესი და ძალიან ცოტა მასალა არის საჭირო, ხო, ნიტ? რები გჭირდება? ქაღალდის ჭიქა. მართალია. ზაფი. რბილი ბურთი და შპადელი. შპადელი. და ესენი აქ რეებით გავაკეთეთ კიდე, გაფორმება ფლომასტერებით. ფლომასტერები. გჭირდება რომ გავხრიტოთ ჭიქის უკან ერთი წერტილი, რომელშიც ეს ზაფი შეეტევა. შემდეგ ამოვწევთ ამ ზაფს და მე აქ რა გააკეთე? ჩვენ? მე რა უნდა? განასკვა. ესე და ესე და ესე მოუჭერ და გაიკვანზება. კი ბატონო, ეს დაგვეხმარება იმაში, რომ ეს ზაფი აღარ გამოდრეს ამაში. ასევე პატარა ჩახევა ან ჩაჭრა დაგვჭირდება ჭიქის გვერდზე, რომ შეეტიოს შპადელი. მე უბრალოდ შპადელს შევუყრით, შეგნით, რომ სახელური კონდეს და უკვე ზადარი სათამაშო კოორდინაციის გასავარჯიშებლად. ხედავ რა მარტივი ყოფილა. სხვათა შორის არ არის ეგეთი აი შეგვიძლია სტუმარ შევთავაზოთ. აა ნიტ, ნიტ შეგვიძლია ნინოს შევთავაზოთ. შეიძლება მეც სადო. გააკეთოს. აი თუ გინდა ეს მეუტანი. შეიძლება მეც სადო. კი. ერთი ნინომაც რომ სადოს და ამასობაში გასასვლელსაც მოახდო. აბა მოდი. უუ. თან შეგინდა შენი ცოდნა გაუზიარო შენ ხო. არც ისეთი მარტივი ყოფილა. ნამდვილად, ნამდვილად არის. ცოტა ვარჯიში აუცილებლად ჭირდება. აა ბაჭა. ოჩა ნინოს ძალიან დიდი მადლობა ლუკა და ნიტასაც. კიდე. და ნინო, აი, მე მგონი ძალიან საინტერესო რაღაცა თამაში აქტივობა გამოვიდა და შენი პერსპექტივიდან, გამოცდილებიდან მაინც რო გითხრა, თქვა ორი სიტყვით, აი,
რა მნიშვნელობის არის თქვა ასეთი ტიპის თამაშები აქტიობები ბავშვებისთვის? პირველ რიგში ძალიან საინტერესო რომ პანდემიის პერიოდში ანუ ხოცე გეწურება რა უნდა გააკეთო და მართლა ძალიან კარგია რომ თავისი შეუძლია თქნან. მეორე რომ იმდენად ესეთი ანუ რთული რო არის ხო გიჩდება ინტერესი გიჩდება და ბოლომდე ჩართული ხარ რომ გამოგივიდეს ანუ საკმაოდ ფოკუსირებული ხდები ძალიან კონცენტრირებული უნდა გახდე და მართლა იგებ შენი კუნთები როგორ მუშაობს სად არის შენი ხელი რა უნდა გააკეთო მგონი ან თავის ტვინის შესაკავშირებლად გასაზრიერებლად ძალიან კარგია და ასევე ზუსტად იმისთვის რომ ჩვენ შვილებს ვასწავლოთ რომ ვარჯიშით ხა ყოფილ შეგვიძლია მივახციოთ თუ ერთი სტრატეგია არ მუშაობს შეგვიძლია სხვა გამოვიყენოთ ასევე მგონია რომ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს მაგალითად როდესაც რიგში ვდგავართ როდესაც ველოდებით რაღაცა სხვა ანუ არსად აქტიური წასვლა ან ხტუნაობა არ გჭირდება და ძალიან სასარგებლო არის ნამდვილად რეალურად ხო ეს თამაშიც სწავლება ყველაზე საინტერესო არის და სასარგებლო არის ბავშვებთან ხო იმიტომ რომ ხშირად გვიწევს ადამიანების დარწმუნება რომ თქვათ ეს ასეთი ტიპის სწავლება არის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე თქვა ტრადიციული ლექციური ტიპის და დიდაქტიკის სწავლება, ხო? ძალიან დიდი მადლობა ნინო, დიდი მადლობა ლუკა და ნიტას. ამით ჩვენი გადაცემა დასრულდა. გემშვიდობებით და შემდეგ გადაცემაში კიდევ უფრო საინტერესო თემით დაგიბრუნდებით. ნახვამდის, კარგად იმედოვა, კარგად იყავით. კარგად ვწანდებოდეთ. კარგად.